Premier ministris informații cels mai venachebs romlepsat cu venachebi da este cu atâhmare bagadea ce matami și să cheb mam taurovisc doma zeganet cada. Irakli garibașulis gan marte viter tektar de sami etas cu tasil aristan ca gamoi coparogotsman agnișnam taurobam 80 milioane larista ziane buli curzeniu cu ceai bara. Daziene buli case buli curzeniu cu ceai bara buli gops. Magar hamis miu cheda minaidan matziani. Iadgat Radot cu tetrom, robot vorit de sine, dar o tete, aflați, gânda, dau eu mărut nevena tevs, da zără de mine nevena tevs, da zi nebun. Iert hectarze, s-a metas cu tasi, lari, cam o tot afară visa. Tarobam pkylze sa importo sapasuri 250 laram de katosa da kerze ki 100 laram de gazarda. Garemos datsvis da soplis meorneobis ministris moadgilis ganzghadebit bolo periodchi pkylis importi klav mzardi tendentsiit khasiatteba, rats adgilobriu fermerebistvis gamotsoeva. Amastan tengis nasaridzis tkmits levandelma tselma stikiam da klimaturma pirobebma ganapiroba is rom shedarebit metia sapuraje khorbali misi tkmit es gadatsqotelebebi puris pasze ari mokmedebs da ar gadzvirdeba. Pkylis importze Tatista, Oraslariani, Damate Bitis Apasuri, Tuncam Cebis, Gamma Lubaši, Gamma Iquetarum, Polo Perioci Plau, Zardi Tendenții, Hasiat Teba, Pilis Importi, S. Gampiro Bebulia, S. Daisi, Pasis, Ascotara Stabiluri, Formire Bit, Mijuget Gadat Scotele Varum, Damate Bit, Ormos da Atilari, Anu Ciamși Oras Ormos da Atilari, Tonaze, Dacest Test, Apasuri, Pilis Importis, Care musta tu știi soplis meurne obis ministris moadgilis ganzghadebit delta setqvisats cinaagmdego raketebma mishnelovani shedegi gamoigo. Romara es mekanizmi zarali tsalsakhat meti iknevoda ambobs Tengiz Nasaridze. Როგორც მან აღნიშნა, კლიმატური პირობებისგან თავის დასაცავად საუკეთესო მექანიზმი აგროდაზღვევაა, თუმცა ზოგიერთი ფერმერი მას ობიექტური და სუბიექტური მიზეზების გამო ვერ იყენებს. Სწორედ ამიტომ ისინი ფერმერების სუბსიდირებას აგრძელებენ. Sakstatis informațiit mtlianobaši sakartvelos sakhmelnipo sektorši sul 300.000-ამდე ადამიანია დასაქმებული. 2023 წელს მათგან შტატ გარეშე დასაქმებული პირები 500 მილიონ ლარზე მეტ ხელფასს მიიღებენ. ის თუ რამდენი მილიონი ლარი იქნება შტატ გარეშე მოხელეთა ხელფასები 2024 წელს ბიუჯეტში არ წერია. Paralelურად გრძელდება მთავრობის ინიციატივა, რაც ყოველწლიურად საჯარო მოხელეთა ხელფასების 10%-იან ზრდას ითვალისწინებს. Ფინანსთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტის მიხედვით, საჯარო სექტორში დასაქმებული საშუალო თვიურიანი ზღვრება 1840 ლარი იქნება, რაც საშემოსავლო გადასახადის გამოკლებით თვეში 1472 ლარს ნიშნავს. 2024 წელს მთავრობა 18 მილიარდ 300 მილიონი ლარის გადასახადების ამოღებას გეგმავს, რაც მიმდინარე წელთან შედარებით 2 მილიარდი ლარით მეტია. მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით ზრდა ყველაზე მეტად საშემოსავლო გადასახადის მიმართულებითა, რაც მილიარდ ლარს შეადგენს. მეორე ადგილზეა დამატებული ღირებულების გადასახადი, რომელიც 718 მილიონი ლარით მოიმატებს. პროექტში აღნიშნულია, რომ 63 მილიონი ლარით იზრდება მოგების გადასახადით მისაღების შემოსავლების რაოდენობა, 265 მილიონი ლარით აქ A ce ხება შემოსავლების სხვა წყაროებს, მთავრობა აზარტული თამაშების სანებართო მოსაკრებლიდან 60 მილიონ ლარს მოელის, სახელმწიფო ბაჟიდან 24 მილიონ ლარს, ხოლო სანქციებიდან 150 მილიონ ლარს. Სახელმწიფო საწარმოების მოგება ისტორიულ მაქსიმუმზია, თუმცა ძირითადად კურსშორისი სხვაობიდან მიღებული მოგების ხარჯზე. ფინანსთა სამინისტროს მონაცემებით, სახელმწიფო საწარმოების წინდა მოგებამ გასულ წელს 1.300 მილიონი ლარი შეადგინა, საიდანაც 86%-ზე მეტი სწორედ კურსშორისი სხვაობიდან მიღებული მოგება. Როგორც ფისკალური რისკების ანალიზის დოკუმენტში მთავრობა წერს, ეს ნიშნავს, რომ საწარმოთა ბოლო 2 წლის მოგება მდგრადი არ არის და ვალუტის გაუფასურების შემთხვევაში შესაძლოა ეს მაჩვენებელი სარალის მიმართულებით შებრუნდეს. Სახელმწიფო საწარმოებში კვაზიფისკალური აქტივობების იდენტიფიცირება და მისი გამოქვეყნება ფინანსთა სამინისტრომ 2017 წლიდან დაიწყო. უკანასკნელი გამოცდილებით ასეთი სამი საწარმოა: ენგურჰესი, რკინიგზა და ნავთობისა და გაზის კორპორაცია.
მაგალითად ნავთობისა და გაზის კორპორაცია სოციალური გაზის მიწოდებით კვლავ მნიშვნელოვან ზარალს განიცდის. აღნიშნულმა მაჩვენებელმა 2022 წელს 336 მილიონი ლარი შეადგინა. მოკლევადიანი ლიკვიდურობის პრობლემების აღმოსაფხვრელად კორპორაციას გასულ წელს დასჭირდა სახელმწიფოსგან მოკლევადიანი სესხის სახით მხარდაჭერა 230 მილიონი ლარის ოდენობით. მას შემდეგ, რაც კომპანიაში კორპორატიზაციის პროცესი დაიწყება, სოციალური მიმართულებით საჭირო სახსრების გამოყოფა სახელმწიფო ბიუჯეტიდან განხორციელდება. Როგორც ფინანსთა მინისტრის მოადგილე განმარტავს, ამ ტიპის ვალდებულება სახელმწიფომ საკუთარ თავზე აიღო, რაც იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო საწარმოებს კვაზიფისკალური ოპერაციების განხორციელება აღარ მოუწევთ. Ჩვენ ავიღეთ ვალდებულება, რომ აღარ მოხდება სახელმწიფო საწარმოებიდან გაიზარდოს გარკვეული კვაზიფისკალური ოპერაციები, შესაბამისად ის ხარჯი, რომელიც არის სოციალური მნიშვნელოვანი, ეს არის ბიუჯეტიდან გასაწევი ხარჯი, ამიტომ მათი გაწევა ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, არასრულყოფილად ერთ დღეში და ერთ წელიწადში, თუმცა ეტაპობრივად გადმოვა ბიუჯეტზე და არც ერთ სახელმწიფო საწარმოს კორპორაციას, ასე ვთქვათ, აღარ ექნება იმის ვალდებულება, რომ გაზარდოს ამ ახალი კვაზიფისკალური და სოციალური ხარჯი გაწევს. რაც შეეხება ზოგადად საწარმოებს, ყველა საწარმოებს, რა თქმა უნდა, ვერ იქნება კორპორაცია, ვინაიდან ძალიან ბევრი სახელმწიფო დამოკიდებულია და ახორციელებს უმეტესად სოციალურ ფუნქციას, როგორიც არის მაგალითად დასუფთავება, წყლის კომპანიები, ადგილობრივი ტრანსპორტის კომპანიები და ასე შემდეგ. მომდევნო წელს 24-ში ფიქრობს, რომ დაახლოებით 5 საწარმოში ვიქნებით იგივე მდგომარეობაში, მათ შორის აეროპორტის გაერთიანება, მათ შორის ნავთობისა და გაზის კორპორაცია და ასე შემდეგ. სადაც დასრულდება კორპორაციის პროცესი, იქ უკვე კვაზიფისკალური აქტივობები შევეცდებით, რომ ძალიან მალე გავანულოს. სახელმწიფო საწარმოების რეფორმირების ტემპით არც მართველი გუნდის დეპუტატები არიან კმაყოფილი და არც ოპოზიცია. საქმე უნდა გაკეთდეს, აცხადებს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე. Ძალიან კარგი იქნება, თუ დაჩქარდება, მე ასე ვიტყოდი. მე არის ძალიან რთული საკითხები, ეს არ არის მარტო უბრალოდ რეფორმა. უმეტესობა ასეთი საწარმოების რეფორმა დამოკიდებულია ფასების ცვლილებაზე, ესეთ ცვლილებებზე, რომლებიც შეიძლება მოსახლეობა შეეხოს. ამიტომ არ არის მარტივი, მაგრამ გასაკეთებელი უნდა გაკეთდეს. მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს რეფორმა მიდის, მაგრამ ვისურვებდი უფრო სწრაფად წასული. სახელმწიფო საწარმოების რეფორმა არ განხორციელდება ამ ფესტივალში. მერდან სახელმწიფო საწარმოები ქართული ოსტების კლანის ხელში არის მეწვეული ძროხა. ეს არეკუთვნის სახელმწიფოს, ეს ეკუთვნის ბიუროკრატიას, სადაც არიან დასაქმებული მათი ოჯახის წევრები, ნათესავები და პარტიული აქტივი. ასე ერთი არ რკინიგზა, სადაც სხვის არავინ შეყოფს, არავინ რკინიგზაში რა ხდება. ასეთი არის გაზის სექტორი. გაზის და ნავთობის კორპორაცია არ შეუმოწმებიათ, თუ არ ხდები ბოლო 10 თუ 15 წელიწადში და აუდიტის სამსახურს ჩვენ მოვთხოვეთ, რომ შემოწმებული იქნას აუცილებლად ეს სტრუქტურა, რომელიც არის თავშესაფარი გაგებამ უქნარების და რეალურად ქართული ოსნების, ასე ვთქვათ, საოჯახო ბიზნესად გადაიქცა. ფისკალური რისკების ანალიზის დოკუმენტში 310 სახელმწიფო საწარმო მოხვდა, საიდანაც 152 ცენტრალური ხელისუფლების, ხოლო 148 ადგილობრივი ხელისუფლების საკუთრებაშია. ასევე ჩამოთვლილ საწარმოებს ჯამურად 93 შვილობილი საწარმო გააჩნიათ. შავი ზღვის უნივერსიტეტი გაიყიდა და მისი 100%-იანი წილის მფლობელები კავკასიის უნივერსიტეტის პრეზიდენტი კახა შენგელია და საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის რექტორი გია კავთელიშვილი გახდნენ. შესაბამისი ცვლილება ბიზნეს რეესტრში უკვე აისახა. სამეწარმეო ამონაწერის მიხედვით შავი ზღვის უნივერსიტეტის 59%-იანი წილის მფლობელი კახა შენგელია, ხოლო 51%-იანი წილის მართვა გია კავთელიშვილმა გადაიბარა. უნივერსიტეტის ყოფილ მფლობელებსა და ახალ მართველებს შორის დადებული ხელშეკრულების მიხედვით პარტნიორებმა შავი ზღვის უნივერსიტეტი 10 მილიონ დოლარად შეიძინეს. არ ვფიქრობთ, რომ საპარტნიორო ფონდში მომდევნო წელს რაიმე შენატანი ბიუჯეტიდან განხორციელდება. ამის შესახებ ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ განაცხადა. ისი თქმით, ფონდს თავდაპირველად ინვესტორების მოძიება გაუჭირდება, თუმცა საბოლოოდ ამ ფონდის ამოცანა მაინც ინვესტორების მოძიება. ცნობისთვის, ფონდის წესდების მიხედვით მისი 100%-იანი მესაკუთრე სახელმწიფოა. რეფორმირებული საპარტნიორო ფონდის დაფინანსების წყარო კი საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებისგან მოზიდული სახსრების და ინვესტიციებიდან მიღებული ამონაგების გარდა მის კაპიტალში ფონდის დამფუძნებლის შენატანები მოიაზრება.
ჩვენ ავფიქრებთ, რომ საბანიერო ფონდში რაიმე შემეტანის განხორციელება მოხდება, მომდენო საშუალოვადიანი სამდროს განმავლობაში ამ მიმართულებით ავფიქრებთ. ეს არის რატომ არის კორპორატიზაცია მნიშვნელოვანი მათ შორის საბანიერო ფონდისთვის, იმიტომ რომ მათ შეძლოს დაუმტკიცოს ინვესტორებს, რომ მათი პროექტები არის მომგებიანი, იზრუნოს მათ მიერ დაფინანსებული პროექტების მაღალ მომგებიანობა და შესაბამისად ინვესტიციები განახორციელოს ამ ფონდთან ერთად კერძო სექტორმა და არა ის რომ ბიუჯეტიდან მოხდეს დამატებით ახორციელება. 2024 წლის ბიუჯეტის პროექტში აღნიშნულია, რომ სუბსიდირებული კონცერტების პროგრამას მომავალ წელსაც სრულად Blacksea Arena წარმართავს და ამისთვის განაზღაურების სახით 73 მილიონი ლარი კომპანიამ უკვე მიიღო. ცნობისთვის 2023 წელს სახელმწიფომ დააფინანსა Killer System, Imagine Dragons-ის და Bruno Mars-ის კონცერტები. აღსანიშნავია, რომ ამ კონცერტებზე 10,000-ობით ბილეთი გაიყიდა, რომლიდანაც Blacksea Arena მილიონობით ლარი შემოსავალი მიიღო. ჯერჯერობით უცნობია ბილეთების გაყიდვიდან მიღებული შემოსავალი ეს მთლიანი ხარჯების ანაზღაურებას მოხმარდა თუ არა. უცნობია ისიც, რა კონცერტები გიგმება 2024 წელს, რომელიც ამავდროულად საარჩევნო წელიცაა. რაც შეეხება თავად არტისტების სავარაუდო ჰონორარებს, ცნობილია, რომ Bruno Mars-ის ანაზღაურება კონცერტზე საშუალოდ 2 900 000 დოლარიდან 3 500 000 დოლარის ფარგლებში მერყეობს. Რეკლამის შესახებ კანონის მსუსხავი ეფექტი დათვლილია. 2022 წელს მაუწყებლების შემოსავალი გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 10 მილიონი ლარი ჩემცირდა. ოფიციალური მონაცემების საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ გაანალიზა და დაასკვნა, რომ კლების მთავარი ფაქტორი საკანონმდებლო ცვლილებაა, რაც მედიაში აზარტული თამაშების შესახებ რეკლამის განთავსების აკრძალვას ითვალისწინებს. კლებაში წერია, რომ აზარტული თამაშებიდან მიღებული შემოსავალი წინა წელთან შედარებით თითქმის 4-ჯერ შემცირდა და 4 800 000 ლარი შეადგინა. შესაბამისად 2022 წელს შემოსავლების მთლიან მოცულობაში აზარტული თამაშების სექტორის როგორც დამკვეთის წილი შემცირდა, მაგრამ გააქტიურდა სურსათისა და სასმელების სექტორის მხრიდან სატელევიზიო რეკლამების დაკვეთა. მიუხედავად ამისა, სექტორების ცვლილებით აზარტული თამაშების რეკლამიდან დაკარგული შემოსავლების დაბალანსება ტელევიზიების დიდმა ნაწილმა ვერ მოახერხა. ხელისუფლებამ იცოდა, მათ შორის მედიასთან შეხვედრების არასამთავრობო სექტორისგან, რომ არ იყო მედია მომზადებული ამ ცვლილებებისთვის და გარკვეული დრო იყო საჭირო, მაგრამ ის, რა თქმა უნდა, მიზანმიმართულად ასე დავინახეთ ჩვენ, რომ აზიანებს მედიის სიცოცხლის უნარიანობას. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ სარეკლამო შემოსავალს, აი ვთქვათ, აზარტული თამაშებიდან, რაც მოაკლდა ამ შემთხვევაში ტელევიზიებს, იმას დააბალანსებს ლანსებს სხვა რეკლამის დამკვეთები, მარტო რამოდენიმე თვის დაკვირვებაზე ჩვენ ამას ნამდვილად ვერ ვიტყვით. თვით ცენზურა უნდა იყოს მოხსნილი ბიზნესის სექტორში, რეიტინგები უნდა განაპირობებდეს ამ შემთხვევაში იმას, სად მიდის რეკლამა, რაც ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ ასე არ არის. კლების მიხედვით ჯამური სარეკლამო შემოსავლების ყველაზე დიდი ნაწილი 27 მილიონ ლარზე მეტი იმედის ჰოლდინგმა მიიღო. მეორე ადგილზე მყოფ მთავარ არხს თითქმის 3-ჯერ ნაკლები სარეკლამო შემოსავალი ჰქონდა 10 მილიონი ლარი. რეიტინგში შემდეგ პოზიციებზე არიან მედია ჰოლდინგი რუსთავიორი 9 მილიონი ლარით, ტელეკომპანია პირველი 5 მილიონ 800 000 ლარით და ფორმულა 5 მილიონ 700 000 ლარით. ტელეკომპანია იმედის გაყიდვების სამსახურის ხელმძღვანელი ამბობს, რომ 2022 წელს ტელევიზიებში რეკლამიდან მიღებული შემოსავლის შემცირება აზარტული თამაშების რეკლამის აკრძალვის გარდა რუსეთ-უკრაინის ომითაც იყო განპირობებული. მისი თქმით, გასულ წელს დამკვეთ კომპანიებში პროცესების მნიშვნელოვანი გადალაგება მოხდა, რის გამოც გაყიდვების ტემპი შენელდა. თუმცა კოტე ბათმანიდი ამბობს, რომ 2022 წლისგან განსხვავებით ბაზარზე ახალი ტენდენციაა და ტელეკომპანია იმედმა 2023 წელს აზარტული თამაშების რეკლამიდან დაკარგული შემოსავლის შევსება სხვა დამკვეთების ხარჯზე უკვე შეძლო. პროგნოზით, თუ არაფერი ისეთი არ მოხდა, აი ამ ნაწილში, პროდუქტ პლეისმენტის ნაწილში, ჩვენ დაუბრუნდებით იმ ნიშნულს, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ასე ვთქვათ, გემბლინგის აკრძალვამდე იყო. მაგრამ აქვე ხა არ შეიძლება არ ვთქვათ, რომ ეხა რომ ყოფილიყო გემბლინგი, რა თქმა უნდა, უფრო მეტი გვექნებოდა. Ну, ფაქტია, რომ რაც უფრო მეტი საშუალებები აქ ტელევიზიას რომ დამკვეთებთან მიმართებაში ქონდეს კომუნიკაცია, შესაბამისად უფრო მეტი ფული იქნებოდა. ერთადერთი ის არის, რომ დაბალანსდა რაღაც კომპანიებით. როგორც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ მომზადებული კვლევის ავტორები ამბობენ, პროსახელისუფლებო
televiziebis jamuri sareklamo shemosavlebi titkmis orjer aghemateba kritikuli televiziebis jamur sareklamo shemosavlos. Telekompaniya Kaukasias damphuznebeli Nino Jangirashvili ambobs rom dges arsebul pirobebshi bazarze kritikul medias funktsionireba uchers. Misi tkmit sakhmelnikos mkhridan bolo tslebshi gatarebuli politika satelevizio biznes mishnolovna dazaralebs. Upro metit Jangirashvili ambobs rom telekompaniya Kaukasias mauzqeblobis shetsqvetis saptkhe utkas. Mă mapsam în saptă. Roșeau cu toate mauzele globale, dar mășeam să le vea armac. Ase, șobis, sustatarul, șobis buhalteria, magna probleme, bia cu scuela. Vreau doi rața sa acus, rața tam hmare baliși, ase, tot, doi rața sa araps. Mă armac, se tam hmare baliși, de pe rata pe rut, ura ce în televizie, haris, un zime spina sunt glomerobaș. Aruit, tu politicuri, slile pe bia aricna, pa naș me vevhe, da si ma legit hrat, da munchi de beli, medismul ma vals, nu, rața ca mona clise bisahit, hotu si ar se bebs, magram, hotu si knema saptero, ai virața gamu. Comunicația bismare gulirabil comisia și s-a chitnut dacă aș rebi ca televizio comentarii zgagete bizgan tausi ca obende ambo bendrom în binere ce lista televizio sa reclamă și emu sau lebis. Meura quartalis monetă mi-a bidat de bit dinamica sa ce ne-a spus informații torite sau de summit din meura quartal și televizio și comerțiul reclamă din meura bumă tanham 80 milioane 800 de lari și ad binere ține ce lista imave period sunt folot 3 milioane 800 de lari de arme de ba. Mare gulirabil este snobit sa reclamă și emu sau lebis sa muțda ecusim telit schramete de procente pe dabi reclamă zemodis. Am stănurit azi 22 de euro quartal, tânșe dar abit sponsor obisnuit. Hutim teli ertimia tedi procente tari și mțire bule holo producte zgantau seba, sam teli țhramia tedi procente tari zgazrtei. Danosebuli crizisi ar ședga izganțhadeva na tiatur na vas ekotnis. Eronuli bankis prezidentis movale obișem strulebels BMG TV-s gada cema biznesis cu ireolși stumrobisas campanma kitha turam carmoșua crizisi eronul bankși. Turnava uar opțrum sa finanso sectoris ma regulirebel și raime sahis crizisi șeikna. Turnava irțmune barom arsebum gomare obași didic lul kakanași arsebuma politizirebulma care momitam așa sebis prezidentis movale obișem strulebeli guarțmune pstrom eronulma bank mai ipova formula romlitac sa volto Fondis programi s-a adginaze mușaube, ne sformulă că canon și erd guarțurile web smoit sau sromulis mihaduitați, managementi s-a chit, higa un job este. Sunt mi s-a rupt avis droze, rodesați muhte, scadat scotileba, rodesați minimul sau alte fond, mă sacu altul. Pave și fase pe bimă, uis mine, frate, în fridan, vii poveți, cum va hârhet. Formula, romulis mihaduitați, am programi s-a adginaze mușaube. Pesare scanul și care au ursule, vei romulis ca un job este. Management, ca să cu trebuie, mati, tavari, să tot cu atât, o să trebuie aris rom, romii banchi, să mă tot cu o să și metatul de ce ar vomne, are acum ursule, vei să vrei. Atia turna BMG se terci sancție bisaxrule bisagamuna clisoț esis mirebis auțle blobagan marta misit mitzagamuna clisoț esis mirebit, a regulirebeli banke psuhleba sadzle, sancțire bulipiri automatura dar da sancțiro. Turna vam kicepstrom sagamuna clisoț esis concretul isaheli se da guaristuis ara mukmedebula. Am tot ce ჩვენ გვაქვს ჩარჩო დაწესებული საფინანსო სისტემისთვის, რომლითაც ის აღასრულებს სანქციებს. ჩარჩო შედგება ჩვენი ბძანებისგან, რომელიც ახლა ჩვენი ღრმა წმენით არის მოსული კონსტიტუციასთან და კანონმდებლობასთან შესაბამისობაში, რადგან ითვალისწინებს წინარე სასამართლოს მომენტს და ასევე არსებობს კომერციული ბანკების შესახებ, რომელიც ყოველთვის აძლევდა და დღესაც აძლევს ბანკებს ფართო უფლებებს შეაფასონ ინდივიდუალურად რამდენად დიდი რისკი ემუქრება მათ და მიიღონ გადაწყვეტილება Nebismier dros, nebismier clientan, dacă aș vrea magra mea, s-ar ictiba brmaga de scotileba. Filisi Batum Shori, subsidiere buli prene bișestruleba, oravia compania Surs. Sakartvelos aeroportebis gaertia nebismier gamoțhade buli 1 milion scras, ot hmociata si antendersi ciene de bebi Georgian Airways mada, ce osca im țarat gimis. Georgian Airways si șetavaze bispasi 1 milion și de srvatas, 487 lari. Imave momsakhurebashi Geo Sky, romelmac cotakhnis cin daiqo Tbilisi Batumi Tbilisis aviareiseb shesruleba 1.453.982 lari sitkhos. Am etapze satendero komisiam cienedebebis ganxilva unda daiqos da gamarjvebultan kontrakti gaaformos. Sakartvelos aeroportebis gaertianebam Tbilisi Batumi Tbilisi aviareisebis subsidirebistvis akhali tenderi 30 avgustos gamoatskhada. Pirobis mikhedvit Churchill Avia kompaniya sumtsire 1 aranakleb 47 adgiliani tutprinavi unda khaldes. Momsakhurebis gaatsevis va da ganisazgreba shesebamisi momsakhurebis daatsqebis tarigidan 2023 tslis 31 dekembris shatlit. Shesasrulebeli reisebis saorientatsio raodeneba qvirashi araumetes 5 reisia.
Engurhes mokupire buli abhazetis mosakhleobistvis elektroenergiis usasqidlot miçodebit titkmis 50 milioni lari shemosavali dakargarats Engurhesis 2022 tslis tsliuri gaomushaebis daakhloebit 57% shiadgens. Finas da saministros monatsaebit sakhmtsipo kompaniis shemosavlebshi danaklisi 49 milioni lari iqo rats 1.7-ja 2021 tslis monatsaemze rodisats abhazetis mosakhleobistvis elektroenergiis usasqidlot miçodebe Engurhes 29 milioni lari dauchda. Gazul cel Engurhesis shemosaval masor 18 milioni lari shiadgina 24.6 milionit meti 2021 celtan shedarebit. Akedan saoperatsio shemosavali 19 milion larze meti iqo, saoperatsio kharjebi ki 95.4 milioni lari. Engurhesis tsminda mogeba ki 108.7 milion laramde gaizarda, mashi rodetsats 2021 cels es machenebeli 72 milioni lari. Eta kalakis meri Kakhakaladze, Shalikashvilis sakhelobis khidis reabilitatsiis protsesis mimdinareobas gaetsnoda ganxortsielebuli samushaoebis sheapasa. Kaladzis ganzghadebit khidze avtomobilebis tavisplot gadaadgileba kviris bolostvis shesadzlebeli ikneba. Am droistvis trotuarebze pilebis dagebis samushaoebi mimdinareobs, kholo gzis saval natsilze asfaltis safaris kveda fenebis dageba dasrulebulia. Reabilitatsiis parklebshi moetsqoba moajirebi, gareganatebis akhali kseli da dekorativuli minatebebi, aseve reabilitirdeba mtkris tavze arsebuli taghi. Reabilitatsiis shedegad khits pirvandeli sakhe sheunarchundeba. Ragbis Msoplio Championatis parklebshi khalak Bordoshi kartuli ghvinis mashtaburi tsardgena gaimarta. Ghvinis tsardgena ghvinis ernul saagentosa da sakartvelos ragbis kavshirs shoris imdinare tslis maishi gaformebuli urtiertanamshomlobis memorandumis saphudzvalze ganxortsielda. Ghvinis ernul saagentosa da sakartvelos ragbis kavshirs shoris gaformebuli memorandumis shesebamisat ragbis Msoplio Championatis dasrulebis shemdeg scausi formatis ghonisdzibebi tamdevi gaxteba qola im 7 saertashorisho turniris sadats kartveli borzgolosnebi monatsileobas miigeben. Ძალიან სიმბოლურია რაგბის თემაზე ქართველების აქ შეკრება, ქართული ღვინის და ქართული სპორტის წარდგენა ერთობლივად ბორდოს ღვინის მუზეუმში, სადაც საქართველო გახდა პირველი მასპინძელი ქვეყანა. სიმბოლურია, რომ ეს ორი ღონისძიება სწორედ აქ სოფლიო ღვინის დედაქალაქში, ქალაქ ბორდოში გაიმართა, ვინაიდან ციტე დიუნში სოფლიო ღვინის ცივილიზაციის მუზეუმში 2017 წელს USAID სოფლის მეურნეობის პროგრამის ღვინის მარკეტინგის დირექტორი პატა შეყელაძე BMGTV-ის გადაცემა ბიზნესის კვირეულში ქართული ღვინის საერთაშორისო ბაზრებზე პოპულარიზაციის აუცილებლობაზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ღვინის წარმოების 8000-წლიანი ისტორია აქვს, მისი ცნობადობა მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში საკმაოდ დაბალია. მისი მეთქმით, USAID-მა დაინახა, რომ ქართულ ღვინის სექტორს დამატებითი ინვესტიციები სჭირდება, სწორედ ამიტომ მისი პოპულარიზაციისთვის 2.5 მილიონი დოლარი გამოიყო. გარდა ამისა, მოიკვლია სამიზნე საექსპორტო ბაზრები და აღნიშნული ბიუჯეტი სხვადასხვა აქტივობებში დაღარჯვა დაიწყო. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ 2022 წელს USAID-მა როგორც საქართველოს ღვინის ბაზარი, ისე სამიზნე საექსპორტო ბაზრების მოთხოვნები შეისწავლა. საერთაშორისო ბაზრები ძირითადად იყო სამხრეთ კორეა, ევროპაში გერმანია, დამატებით გაერთიანებული სამეფო. როგორც პაატა შეყელაძე გადაცემაში საუბრისას ამბობს, ქართული ბაზრის კვლევისას გამოიკვეთა, რომ ქართული ღვინო არა მხოლოდ ტრადიციებით, არამედ ტექნოლოგიურადაც ბევრ ქვეყანაზე წინაა. შესაბამისად, ქართულ წარმოებლებს აქვთ იმის უნარი, რომ ძალიან მაღალი ხარისხის ღვინო აწარმოონ. უბრალოდ ამის შესაბამისი ტიპის შეფუთვა და ქართული ღვინისა და ქვეყნის ტრადიციების სხვა ქვეყნებისათვის გაცნობა სჭირდება. Ვენახები რომ ბადეებით აღჭუროთ, ერთი ვენახის ფასი დაგუჭდება. ამის შესახებ მეღვინეობა ფაფრის ველის დამფუძნებელმა შალვა ქურდაძემ BMG-სთან განაცხადა. მისი თქმით, მევენახეების სიტყვის საწინააღმდეგო ბადეებისთვის საჭირო ხარჯის გაღებას ვერ ახერხებენ. ამიტომ ურჩევნიათ სტიქიის შემთხვევაში რისკი გასწიონ და კონკრეტული ჯიში წარმოებიდან სრულად ამოიღონ. მეღვინე რთველი სუბსიდირების პროგრამაზე საუბრობს და როგორც ამბობს, აღნიშნული პროგრამა მევენახეობის განვითარებისკენ რომ იყოს მიმართული, თანხების სიტყვისგან დამცავი საშუალებების მოწყობას მოხმარდებოდა. Წყალტუბოს ცენტრში მდებარე სასტუმრო კომპლექსი პარკ რეზორტ წყალტუბო გაფართოვდა და როგორც კომპანიის დამფუძნებელი ბადრი კაკაბაძემ BMG-სთან ამბობს, გაფართოვებაში 5 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია ჩაიდო. აქ უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ კომპლექსის გაფართოვებაში ფინანსური მონაწილეობა საქართველოს ბანკმა და აწარმოეს საქართველოს მიიღეს. რაც შეეხება კონკრეტულად გაფართოვების დეტალებს, აქამდე არსებულ სასტუმრო კორპუსს 30 ახალი ნომერი დაემატა. გარემონტდა ბალნეოლოგიური სპა-ცენტრი და გაიხსნა ახალი სარესტორნო სივრცე იმერული ესკიზები. კომპანიაში გვიყვებიან იმასაც, რომ მათთან ქართველები
ვიზიტორების გარდა, აქტიურად ჩადიან ამერიკელი და ევროპელი ვიზიტორები. ეს მოთხოვნა კი წლიდან წლამდე მზარდია. კომპანიის მიზანს კი მომხმარებლის სურვილის მაქსიმალურად დაკმაყოფილება წარმოადგენს. პარკ რეზორტ წყალტუბოს გენერალური მენეჯერი თამარ ფილიშვილი გვიყვება იმასაც, რომ მომხმარებლის კმაყოფილებასთან ერთად მათი მთავარი მიზანია რეგიონის განვითარება. სწორედ ამიტომ მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ადგილობრივი მოსახლეობა დაასაქმონ. Საკპატენტის ინფორმაციით ქართული თაფლის ექსპორტი იზრდება. Ამავე ინფორმაციით თუ 2020 წელს ექსპორტის შედეგად $29,053 ღირებულების პროდუქციის რეალიზაცია მოხდა. 2021 წელს ეს მაჩვენებელი $402,018-ამდე გაიზარდა. საქართველოში რეგისტრირებულია თაფლის 3 გეოგრაფიული აღნიშვნა. ესენია მაჭახელას თაფლი, ნინოწმინდის თაფლი და მუხურის თაფლი. საკპატენტი ქართული თაფლის შესახებ ინფორმაციას ავრცელებს. Sopel Mukhrani Centrshi arsebuli sastumro Hamea Mukhrani, romelits 2023 წლის სექტემბერში გაიხსნა, უკვე გაფართოებასაც გეგმავს. Ამის შესახებ სასტუმროს მენეჯერმა ანა გაბაშვილმა BMG-ს განუცხადა. მენეჯერმა თქვა, რომ სასტუმრო გათვლილია საშუალოზე მაღალ სეგმენტზე. Ნომრის ფასი კი სეზონიდან გამომდინარე 200-დან 300 ლარამდე მერყეობს. გაბაშვილმა მომხმარებლის დამოკიდებულებასა და ბაზარზე არსებულ სირთულეებზეც ისაუბრა. აღსანიშნავია ისიც, რომ სასტუმროში ასევე გაიხსნა რესტორანი, რომელიც არამარტო დამსვენებელს, არამედ გარე სტუმრებსაც მოემსახურება. Სასტუმროს გაფართოებასთან ერთად იგეგმება რესტორნის გაფართოებაც. Ქალის ტანსაცმლის, ფეხსაცმლისა და აქსესუარების ქართული ბრენდი მეთერსი ბაზარზე 2018 წელს 3000 ლარიანი ინვესტიციით გამოჩნდა. ბრენდის სიახლეებსა და სამომავლო გეგმებზე მეთერსის თანადამფუძნებელმა ელენე კახიძემ BMG-სთან ინტერვიუში ისაუბრა. ნედლეულზე საუბრისას დამფუძნებელი ამბობს, რომ არსებულ სფეროში ქართული კომპანიები ძალიან დიდ სირთულეს აწყდებიან ნედლეულისა და მომწოდებლების სიმწირის გამო. ბრენდის ფიური წარმადობა საშუალოდ 300 ერთეულია. საერთაშორისო ბაზარზე მისი კოლექცია წარმოდგენილია პოლონეთსა და ისრაელში. ამასთან კომპანია წარმატებით ფუნქციონირებს პლატფორმა ICOM-ზე. Ამ ეტაპზე მეთერსის პროდუქციის შეძენა მხოლოდ ონლაინაა შესაძლებელი. ვებგვერდზე მეთერსჩისა და ასევე Facebook-ისა და Instagram-ის გვერდებზე.